მადის აღმძვრელი სენდვიჩი, ორი ცალი საქონლის ხორცით, სეზამის მარცვლებიან ფუნთუშაში, მდნარი ყველით, დეჰიდრირებული ხახვით, სალათი აისბერგით, მჟავე კიტრითა და ბიგმაკის სოუსით. ეს მაკდონალდსის ერთ-ერთი ცნობილი პროდუქტის, ბიგმაკის სარეკლამო შეთავაზება. ბურგერის, რომელიც დიდი ხანია რესტორნის საფირმო გემოა. ბიგმაკი მსოფლიოს მასშტაბით სტანდარტიზირებული პროდუქტია. ის 121 ქვეყანაში მაკდონალდსის 35,000-ზე მეტ სწრაფი კვების რესტორანში იყიდება. ყოველწლიურად ბიგმაკის განახლებული ინდექსი ქვეყნდება, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში პროდუქტის ღირებულებას ასახავს. ბიგმაკის ინდექსი ვალუტის მსყიდველ თუნარიანობის განმსაზღვრელი გამარტივებული მოდელია, რომელიც მხოლოდ ერთი პროდუქტის ბიგმაკის ფასს ითვალისწინებს. მსყიდველობითი უნარის პარიტეტზე დაფუძნებულ ინდექსი ეკონომისტ 1986 წლიდან აქვეყნებს. აღსანიშნავია, რომ გამოთვლის მეთოდში საბაზო ვალუტად ამერიკული დოლარი და ამერიკის შეერთებული შტატების მიმდინარე ფასები განიხილება. შესაბამისად, ბიგმაკი სხვა ყველა ქვეყანაში არსებული ღირებულებას სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების ფასად არებენ. ბიგმაკის ინდექსის მიხედვით შესაძლებელია ვალუტების კურსებს შორის არსებული დამოკიდებულებების განსაზღვრა. აღსანიშნავია, რომ ინდექსის გამოთვლის მეორე მეთოდიც არსებობს, რომელიც ერთსულ მოსახლეზე ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობას ადარებს ბურგერის ფასს. ზი ეკონომისტი ბიგმაკის 2024 წლის განახლებულ ინდექსს აქვეყნებს, რომელიც პროდუქტის ფასს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში არსებულ ღირებულებას ადარებს. დავიწყოთ ამერიკის შეერთებული შტატებით. ბიგმაკის ფასი ქვეყანაში $5.69. გასული წლის მსგავსად წელსაც ბიგმაკი ყველაზე ძვირი შვეიცარიაში ღირს. 2024 წლის მდგომარეობით შვეიცარიაში ბიგმაკის ღირებულება $8.17. ეს 44%-ით უფრო ძვირი მაჩვენებელია, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში. შვეიცარიის შემდგომ ბიგმაკი ყველაზე ძვირი ნორვეგიაში ღირს. საუბარია $7.14-ზე, რაც 25%-ით ძვირია ამერიკის შეერთებულ შტატებთან შედარებით. იმ ქვეყნების სამეულში, სადაც ბურგერი ერთ-ერთი ყველაზე ძვირად ღირებულია, ურუგვაი ხვდება, სადაც ბიგმაკის ფასი $7. შეჯამებისთვის ევროპულ ქვეყნებში, როგორიცაა შვეიცარია, ნორვეგია, შვედეთი, დიდი ბრიტანეთი, დანია, ბიგმაკი უფრო ძვირი ღირს, ვიდრე შეერთებულ შტატებში. იმ ქვეყნებს შორის, სადაც ბიგმაკი ყველაზე იაფია, ტაივანი ხვდება. ტაივანის მაკდონალდსებში ბიგმაკის ფასი $2.39. ეს 58%-ით დაბალი ფასია, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში. ტაივანის შემდგომ ბიგმაკის ღირებულება დაბალია ინდონეზიაში, სადაც ბურგერი $2.43 ღირს. სამეულში კი ინდოეთი ხვდება, სადაც ბურგერს სულ რაღაც $2.59 შეიძლება. საგულისხმოა, რომ ზი ეკონომისტის 2024 წლის ინდექსი საქართველოს არ ითვალისწინებს, თუმცა ამ დროისთვის საქართველოს მაკდონალდსის რესტორნებში ბიგმაკის ღირებულება $15.95-ია. ეს თანხა დაახლოებით $5.97 ეკვივალენტია.